ბავშვობიდანვე მახსოვს, რომ ესე რომ ვთქვა, დედაჩემის დამსახურებით უკვე ამ ქრისტიანობის შესახებ, ძველი აღთქმის შესახებაც ინფორმაცია მქონდა. ჯერ კითხვაც კი არ ვიცოდი წესიერად, რომ უკვე საბავშვო ბიბლია მიყიდა და თვითონ მიკითხავდა ხოლმე და ყოველთვის მიხაროდა ხოლმე, ერთი სული მქონდა, როდის მოვიდოდა შემდეგი საღამო, რომ შემდეგი თავი წაეკითხა და ესე რომ ვთქვათ, ბავშვობიდან უკვე შემებურად მაინც უფრო მქონდა ის აღქმა, რომ საიდან მოვდივარ და საერთოდ ეს სამყარო საიდან მოდის და ეს ყველაფერი ღმერთის შემოქმედება არის და ღმერთის სიყვარულის გამოვლინება არის. 10 წლამდე დედის ერთა ვიყავი. 10 წლის ვიყავი, როცა ჩემი ძმა გაჩნდა. მხიარული ყოველთვის ვიყავი და ისე დიდად გაკვეთილების სწავლით არ გამოირჩეოდი, ხო ფრიადოსანი არ ვიყავი. საგანი მიყვარდა გეოგრაფია. ერთი გეოგრაფიას სწავლობდი ყველაზე კარგად და ხუთიანი ყავდა გეოგრაფიაში. მეტი დანარჩენი ისე რა, საშუალო დონეზე. საერთოდ ყოველთვის მიყვარდა ჩემ თანატოლებთან ერთად ყოფნა და ფეხბურთის თამაში იქნებოდა და სხვა რაღაცის თამაში იქნებოდა პირველ რიგში ძალიან დიდ სიამოვნებას ის მანიჭებდა, რომ ჩვენ ერთად ვიყავით. ბავშვობაში ცოტა რაღაც ჯანმრთელობასთან რაღაც პრობლემები მქონდა და მე მყავდა დამრიგებელი იყო ხოლმე და ძალიან მორწმუნე ქალი იყო და დედა ჩემს დაელაპარაკა რა ჩემ ჯანმრთელობაზე რაღაცეები უთხრა და მასწავლებელმა ურჩია, რომ კარგი იქნებაო თუ ტაძარშიო თუ მიხვალთო და მღვდელს რომ თხოვთო, რომ იქნება ჯანმრთელობის პარაკლისი ჩაუტაროსო და ძალიან სასარგებლო იქნებაო მისთვის, რომ ესე გადაწყვიტა დედაჩემმა და წავედით ტაძარში და იქ პირველად როგორც იმან დაგვარიგა მივედით მღვდელს ვთხოვეთ და პარაკლისი ჩამიტარა ჯანმრთელობის და შემდეგ ისეთი კარგი მამა აღმოჩნდა და გვირჩია, რომ მარტო ეს არ არის საკმარისი კარგი იქნება თუ ლოცვებზეც ვივიწირვა რაღაცეებში გაგვაცნობიერა და აი ბავშვობაში მაშინ მატარებდა დედაჩემი მეტეხის ტაძარში და იქ ახსარებაც თუ მაგას ქვია რა, 1-2 რაღაცა მკითხა თვითონ მამამ და მაშინ იქ ვეზიარებოდი, ლოცვებზე ვესწრებოდი და ძალიან მიხაროდა რა ის ყველაფერი. მაგრამ შემდეგ მოხდა ერთი ესეთი ცუდი რა. სახლში მქონდა ძველი კომუნისტების დროინდელი ასტრონომიის წიგნი მე-10 კლასის. ბოლოში ესე მთავრდებოდა, რომ galaktikებზე იყო იქ საუბარი და ეს galaktikებიო კიდე თავის მხრივ რაღაც მეტაგალაქტიკებში შედისო, ის კიდე რაღაც ჰიპერგალაქტიკებშიო და მოკლედ ასეთი უსასრულოა რა ეს სამყარო და თუ ასეთი უსასრულო არისო, როგორ შეიძლება ურო სადმე კიდე სხვაგან სიცოცხლე არ იყოსო, როგორც ამასო ეკლესიაში გვასწავლიანო რა რაღაცა ცუდი კუთხით იყო ძალიან დაწერილი და მე მახსოვს მაშინ რომ ჩემ გულში რწმენა საერთოდ გაქრა. აი მივიღე ეს როგორც ფაქტია რა, ძალიან გული კი დამწყდა და ძალიან კი არ მინდოდა რომ ეს ყველაფერი ესე ყოფილიყო, მაგრამ რა ვიცი, აი ესე მოხდა რა, რითიც პირიქით უფრო უნდა ეს ყველაფერი ღმერთის არსებობას და მის ყოვლის შემძლეობას ადასტურებდა და ზუსტად ამითი ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ არასწორი კუთხით იყო მოწოდებული, ამას ძალიან დიდი ძალა აქვს როგორც ჩანს რა, ადამიანს რას როგორ მიაწვდი რა, შეიძლება ისე იმუშაო, რომ თეთრი შავად დაანახო და ჩემ შემთხვევაში ეს მე გამოცადე რა, ჩემი გამოუცდელობის გამო ეს მომივიდა. წიგნების კითხვის დროს ერთ-ერთი ესეთი წიგნი შემხვდა ბლეზ პასკალის ცხოვრება. როცა ესეთი წარმატებული იყო თავის საქმეში, ხდება ავად და ბერები მივლენ მასთან, ხანუ ის კათოლიკურ სამყაროში იყო, მაგრამ მაშინ მე ამ ყველაფერს ახლა ჩემთვის ახლა ეს მაინც ღმერთთან კავშირი იყო და აუხსნიან, რომ ეს ყველაფერიო სისულელე არის, რაღაცა მათგან სითბოს იგრძნობს, სიყვარულს იგრძნობს და მაგის შემდეგ დაფიქრდება და მიხვდება, რომ ეს მე სადაც ავარო, ეს არისო ძალიან დიდი სივრცეო, რომელსაც საზღვარი არ აქვსო და რა აზრი აქვსო ეხაო, რაც არ უნდა დიდი გავხდეო, იმის შემდეგ კიდე ახალი სივრცე გაიხსნებაო, ახალი კვლევებიო და როდემდე უნდა ვაკეთოთო ეს ყველაფერიო და არსებობენ უბრალო ადამიანებიო, რომლებიცო და მოწყალებით და სიკეთით ცხოვრობენო და ეს არისო ყველაზე მთავარიო რა. და
ჩემთვის ეს როგორი რაღაც იყო, იცით, რომ ეს რო ეხა ჩემთვის უკვე რომ მომეწონა ეს და ესე რომ თქვა ავტორიტეტი რო იყო, უკვე თან ისეთი მიღწევები და ისეთი ფილოსოფიური აზრები და ის ქონდა, რომ მე ჩემში ბუნებრივად მოხდა, რომ მის ესე რომ თქვა აზრებს და მის აზროვნებას ჩემსაზე მაღლა ვაყენებდი რა. და რახან ის საბოლოოდ ეს ყველაფერი დათმოდა, აქამდე მივიდა, ამან ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემ ცხოვრებაში, მაგრამ აი მაინც მქონდა რაღაცა მერყეობები რა, ესე ადვილად მაინც ამ ერთი იმით ვერ დავიბრუნე ის რწმენა. მინდოდა რომ რაღაცნაირად ესე რომ ვთქვათ დავკავშირებოდი, მაგრამ არ ვიცოდი რა უნდა მექნა, არაფერი არ შემეძლო და ავდექი და ჩვენთან მე ვერაზე ვცხოვრობდით და ვერის სასაფლაოზე არის წმინდა პანტელეიმონის სახელობის ტაძარი და მივედი და ესეთი რამ ესე ვილოცე ესე რომ ვთქვათ ღმერთო აი მე მოვედი მეტი არაფერი არ ვიცი ეხლა მე მწამს შენი და ეხლა შენიცი შენი იმედი მაქვს მე მართლა ისეთი ძალით ვირწმუნე რომ თლიანად ჩემი მთელი თავისუფალი არჩევანი გავაკეთე და დარწმუნებული ვიყავი მე ამ ყველაფერში ერთი წამი ეჭვი არ მეპარებოდა. მივხვდი რომ აუცილებელი იყო მოძღვრის სკოლა და ეკლესიაში სიარული რა. და ჩემი მეგობარი იყო იქვე მეზობელი ჩემი ბავშვობის მეგობარი და ის იყო ერთი ჩემი სამეგობრო და ვისაც ყავდა მოძღვარი და იმას ვთხოვე და მე მიყვანა შემდეგ და უკვე ჩავერთე ესე რომ ვთქვათ ეკლესიურ ცხოვრებაში. აღსარებებს ვაბარებდი ხოლმე ვეზიარებოდი და როგორც შემეძლო ვეძებდი ღმერთს და როგორც შემეძლო და როგორც მესმოდა ვერთგულებდი. ნელ-ნელა უკვე მონასტერსაც მოვახლოვდი. გურამ თავარდქილაძის სახელობის უნივერსიტეტი იყო სამას არაგველზე და იქ ვსწავლობდი და ბოლომდე არ დამემთავრებია, იმიტომ რომ უკვე მეოთხე კურსზე ვიყავი. მეოთხე კურსის მეორე სემესტრი იყო და აი მაშინ უკვე ისე გადავწყვიტე ბერად აღკვეცა რომ აღარც იმას აღარ დაველოდე და პირდაპირ წამოვედი. იურიდიული მქონდა არჩეული. ოღონდ ეხა სიმართლე რომ გითხრათ დიდად ეხა აი რავი, უბრალოდ რომ აი სტუდენტი უნდა ყოფილიყავი. თავიდან იმაზე ვაბარებდი ბიზნესის მართვაზე, მაგრამ მე რაღაც მათემატიკაში არ გამიმართლა რაღაც ისეთ თქმულები ვერ ავიღე და მე მეორეჯერ ჩავაბარე და ყველაზე ისეთი ადვილი ისე გავარჩიე რა, რაღაც ნაკლები ისინი ვარდებოდა. გაგონილი მქონდა, რომ იქ რაღაც ბრძოლები არისო, 3 დღეო, 4 დღეო, რაღაცა ძალიან ძნელიაო მონასტერში გაჩერებაო და მეთქი 10 დღით წავალ თუ შეუძლებ მეთქი რა, რავი. თუ არა და ხო წამოვალ უკვე მეთქი და პირველ ჩამოსვლაზე რო ჩამოვედი, მთელი ზაფხული აქ ვიყავი. სანამ სწავლა არ დამეწყო, სექტემბრამდე აქ ვიყავი, ისე მომეწონა აქაურობა და ძალიან მიხაროდა აქ ყოფნა, ძალიან დიდი მადლი ვიგრძენი აქ. რაღაც შუქი რო აინთება, რაღაც აი სხვანაირად დავინახე ყველაფერი, უცებ რაღაცა შეეხო ჩემ გულს. მამები ამბობენ, რომ ადამიანშიო მადლი როცა არისო, სხვაშიც ხედავს ამ მადლსო და სამყაროშიც ხედავს ამ მადლს და როცა ეს მადლი არ აქვს, ვერც სხვაში ვერ ხედავს და ვერც ამ სამყაროში ვერ ხედავს და როცა მე აქ მოვედი ღმერთის წყალობით ამ მამების ლოცვით აქ მონასტერში ესე რომ ვთქვათ შრომით და ღვთისმსახურებით ჩემ გულშიც შემოვიდა მადლი. მეგონა რომ მონასტერში რომ წავიდოდი შეიძლება იქ საერთოდ ვერ შეხვედრილიყავი მეთქი ალბათ ჩვენთვის ალკე რაღაცა ის იქნება მეთქი იქ მივეხმარებით შეიძლება რაღაც თვალი მოკრა მეთქი მე მეგონა რაღაც ძალიან ისეთი ის იყო რა რომ რაც მიუწვდომელი ის იყო ჩემთვის და აქ კიდე ძალიან უშუალო და ისეთი თბილი ბერები იყვნენ და ესე რომ ვთქვათ ყველა ურთიერთობაში შემოდიოდა როგორც შენ თანასწორს როგორც აი შენ ძმას ისე გეურთიერთობებოდნენ რა და შესაბამისად რომ ესეთები რო იყვნენ შესაბამისად გამოვიდა მათთან ურთიერთობა ესე რომ ვთქვათ დაუახლოვდი უკვე ჩემიანებად მივიჩნევდი და მე უკვე ყოველთვის როცა საშუალება გამოჩნდებოდა შაბათ-კვირა იქნებოდა 1-2 დღე თუ რაღაცა მინდოდა რომ ჩამოსულიყავი ხოლმე და მათთან ერთად ყოფილიყავი მომენახულებინა დახმარებაც როცა ჭირდებოდათ რაღაც მშენებლობის დროს რეკავდნენ ხოლმე და ეხაც ესე არის რომ ბიჭები გვეხმარებიან ხოლმე და მე ჩამოვდიოდი ხოლმე და ესე მქონდა ურთიერთობა 2 წლის განმავლობაში და მე ნუ უკეთ მე მეც გადავწყვიტე რომ აქ დავრჩენილიყავი.
24 წლის ვიყავი, როცა ვერათ აღვიკვეცე და დამარქვეს ქერუბინი. ალბათ 1-3 წელიწადში მე კიდე დიცქემაში ამკვეცეს და აბელი დამარქვეს და ეხლა აბელი მქვი. ცოტა ესე რომ ვთქვათ მოულოდნელი იყო ეს მათთვის, მაგრამ ძალიან გაგებით მოეკიდნენ და ეხლა მათ მშობლურს ურვილს რო ეხლა უნდა ყველას უნდა ეს დაუშვათ რომ შვილი მის გვერდით იყოს მათი ნება ჩემ არჩევანზე წინ არ დააყენეს და ამაში ესე რომ ვთქვათ გამithვალისწინეს და კარგად მომექცნი. 20 წელი უკვე ისეთი ასაკია რომ რაღაც არჩევანი უნდა გააკეთო. დამენანა ჩემი თავისუფალი არჩევანი რომ სხვა რაღაცაში გამეფუჭებინა რა. მეთქი თუ მე ვირჩევ რატომ არ უნდა ავირჩიო ეს უმჯობესი. მინდოდა რომ ჩემი არჩევანი ესე რომ ვთქვათ არ ყოფილიყო არაფერი ისეთი რომ მე უფლისთვის რამის შეწირვა დამეკლო. ნუ ესე დავიწყე და მე ხარ როგორც ჩანს ესე მარტო ნაბიჯის გადმოდგა არ არის ამას მე შინაგანათაც დიდი თავისუარყოფა უნდა და ვცდილობთ ახლა ამას. მონასტრის ისტორია დიდად არ არის შემორჩენილი, რომ რაღაც ვრცელი ისტორია ქონდეს. მე-7 საუკუნეში არის დაფიქსირებული ისტორიულად, რომ აი მაშინ ჯერ კიდევ არსებობდა ეს ციხე. მე-10 საუკუნეში როგორც მახსოვს, აქ ძამისთავარი იყო ადარნასე, ის იყო ამ ციხეში, მისი რეზიდენცია იყო. საბრძოლო ციხე იყო ეს, აქ ქვევით ქალაქი იყო, მზოვრეთი, საბაჟო დანიშნულებაც ჰქონდა. დიდი ომებიც აქვს გადახდილი ამ ციხეს, თემურლენგმა აიღო ერთხელ გიორგი მე-7 იყო ამ ციხეში და მის დატყვევება უნდოდა და ვერ მოახერხა მაშინ და შემდეგ ეს ციხე დაანგრია და აქ მოსახლეობა ვინც იყოს უყველა დახოცა რა და ამის შემდეგ მე ფანასკერტელები ცისიშვილები მოვიდნენ მათ გადასცეს აქ მიწები და ეს ციხეს იმაგრეს და ისინი იყვნენ და შემდეგ უკვე 18 საუკუნეში დაახლოებით მიატოვეს აქაურობა და იმის შემდეგ არავინ არ ყოფილა და დაარსდა მონასტერი 2008 წელს. სამი ტაძარი არის ამ მონასტერში. ეს მონასტერი თვითონ არის ცამეტი ასურელი მამის სახელობის. ერთი ტაძარი ცამეტი ასურელი მამის სახელობის არის, ერთი წმინდა გიორგის სახელობის და ერთი ღვთისმშობლის შობის სახელობის. გარეთ კიდე ყოვლადწმინდა სამების სახელობის ტაძარი შენდება. და იქ ქვევით არის კიდე პატარა საძვალე უნდა იყოს და იქ იქნება აღდგომის სახელობის ტაძარი. 24 ბერი ვართ ახლა 30-მდე ვართ წევრები, ერთი მორჩილი გვყავს, რამდენიმე ახალი დარჩენილი არის სამორჩილეს ეძახით. ყველას აქვს თავთავისი მორჩილებები. 3 საათზე ვიწყებთ ღამე ლოცვას, დილის 7 საათამდე, ყოველდღიური წირვები გვაქვს ჩვენ. დილით სტუმრები და სამორჩილეები ტრაპეზობენ. მე მორჩილებები არის საღამოს 4 საათზე ისევ ლოცვა გვაქვს, მე 5 საათზე საყოველთაო ტრაპეზი არის და საღამოს კიდე პატარა ლოცვა არის სერობის 6 საათზე და ესე მიდის ხოლმე და წინამძღვარი არის მამა იოანე ხვედელიძე, ადრე მოღვაწეობდა ქოზიფის მამათა მონასტერში და 2008 წელს ორ ბერთან ერთად ისინი ქოზიფაში იყვნენ და მეუფესთან ერთად აქ მოვიდნენ და მაშინ მეუფემ აკურთხა წინამძღვრად და მას შემდეგ მისი ლოცვით და გულმოდგინებით ხდება ეს ყველაფერი. ყველა ადამიანი ხომ ერთობისთვის არის გაჩენილი, უფლისნება ხომ ეგ არის, რომ ჩვენ ყველანი ერთნი ვიყოთ, ჩვენი ცოდვები, ჩვენი სისუსტეები ხელს გვიშლის, რომ ამ ერთობაში ვიყოთ, ხელს გვიშლის სიყვარულში. შეიძლება ადამიანი არ უკვირდება, მაგრამ გულში თუ ჩაიხედება, ხო, შეიძლება დაინახოს, რომ ყოველ წამს ღალატობს ამ ერთობას და ჩვენ ამ ერთობისთვის შეუფერებლად, შეუსაბამოდ ვიქცევით. რა საქმიანობთ თავისუფალ დროს? თავისუფალ დროს მიყვარს წიგნების კითხვა, სასულიერო წიგნებს კითხულობ ხოლმე. საყვარელი წიგნი და ციტატა. ჩემი საყვარელი წიგნი არის წმინდა სილვან ათონელის ცხოვრება და სწავლებანი და საყვარელი ციტატა მისი გამონათქვამი მომწონს ახლა ზუსტად. ეს ერთ-ერთს ვერ ავარჩევ. ბავშვობის ოცნება. ბავშვობის ოცნება. ბავშვობის ოცნება. ალბათ უფრო ფეხბურთელობა.
სასულიერო პირი რომ არ ყოფილიყავით, რომელ პროფესიას აირჩევდით? ფეხბურთელობას ავირჩევდი ალბათ. ისე სხვა პროფესიები, რაღაც მეცნიერული და ისინი და თარგმნილი. სიტყვა, რომელსაც ყველაზე ხშირად იყენებთ? ყველაზე ხშირად ლოცულობთ ჩვენ და ალბათ უფრო ის. ყველაზე სასაცილო შეკითხვა, რომელიც თქვენთვის დაუსვამთ? არ მახსენდება. ყველაზე დიდი შეცდომა. ყველაზე დიდი შეცდომაც ეხა ესე გამორჩეულად. რავი, ალბათ ეგრე რომ რაღაცა ყოფილიყო, ეგრევე გამახსენდებოდა. ისე შეცდომებს ყოველ დღეებში. ყველაზე დიდი მიღწევა. ბერობა არის ჩემთვის. კეთილი რჩევა. ჩემი რჩევა იქნებოდა, რომ ყველა მირწმუნოს ღვთის. დიდი მადლობა. მადლობთ. წლის 11 ივლისს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის წმინდა სინოდმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ანტონ მეორე წმინდანად შერაცხა და მას მრავალვნებული უწოდა. ამ წოდებიდანვე ცხადია, რა გზას გაივლიდა, რამდენ გასაჭირსა და უსამართლობას აიტანდა წმინდა მწყემსმთავარი, ეკლესიის და ქვეყნის კეთილდღეობას რომ შეალია სიცოცხლის წლები. ჩვენთვის საეკლესიო საბუდებში ასე არის, რომ ესე იგი დავიცვათ მტკიცედ რჯული და კათოლიკოსობა. ანუ ქართველების ახლა ხო არის დევიზები, უამრავი დევიზია. ქართველისთვის კათოლიკოსი და საქართველოს ეკლესია ნიშნავდა ქართველობას. ქართველი და მართლმადიდებელი ერთი და იგივე იყო ქართველის თვალში. ანუ კათოლიკოსი რას ნიშნავდა? ანუ პატრიარქი ნიშნავდა მას, მის მინეობას, მის იდენტობას. პატრიარქ ანტონ მეორეს ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე მძიმე დროს მოუწია მოღვაწეობა. მისი პატრიარქობისას 1801 წელს ქართლ-კახეთის სამეფო გაუქმდა. მოგვიანებით კი 1811 წელს საქართველოს მართლმადიდებელმა სამოციქულო ეკლესიამაც დაკარგა ავტოკეფალია. კათოლიკოსი ანტონ მეორე დაიბადა 1762 წლის 8 იანვარს. ძალიან საინტერესო ის ფაქტი, რომ დაიბადა იმ დღეს, როდესაც პეტერბურგში გარდაიცვალა მისი პაპა, მეფე თეიმურაზ მეორე. ჩვენთან ლიტერატურაში ძალიან ხშირად შეხვდებით ასეთ აზრს, რომ თეიმურაზი მას დაარქვეს გარდაცვლილი პაპის საპატივცემულოდ. ეხლა ეს პატარა შეცდომაა, ცოცხალი პაპის საპატივცემულოდ დაარქვეს, იმიტომ რომ საქართველოში ერთ დღეში ცნობა თეიმურაზის პეტერბურგში გარდაცვალების შესახებ ვერ მოვიდოდა. ის გაცილებით გვიან შეიტყო სამეფო სახლმა, რომ თეიმურაზ მეორე გარდაიცვალა პეტერბურგში. ანტონმა ერისკაცობაში თეიმურაზ ერეკლესზე ბატონიშვილმა მიიღო საკმაოდ ფართო განათლება ოჯახში, თავისთავად ცხადია მას როგორც უფლისწულს ზრდიდნენ და მიუჩინეს მას მასწავლებლები, რომლებიც ასწავლიდნენ სხვადასხვა საგნებს, მაგრამ გარდა ამისა, მან მიიღო საკმაოდ საფუძვლიანი სასულიერო განათლებაც. მისი მოძღვარი, იმდროინდელი კათოლიკოსი ანტონ პირველი სასულიერო სემინარიაში უშუალოდ ხელმძღვანელობდა ჭაბუკის აღზრდა განათლებას. ბერად აღკვეცისას ახალგაზრდა თეიმურაზ საყვარელი მოძღვრისა და მასწავლებლის სახელი ანტონი ეწოდა. გეორგიევსკის ტრაქტატის გაფორმების შემდეგ მეფე ერეკლე მეორემ ახალგაზრდა ბერ-დიაკონი ანტონი დიპლომატიური მისიით რუსეთში გაგზავნა, სადაც 1784 წელს ჯერ ნინოწმინდის ეპისკოპოსად დაასხეს ხელი. მოგვიანებით კი ალავერდის მიტროპოლიტად დაადგინეს. სამშობლოში მღვდელმთავარი 1789 წელს დაბრუნდა. რადგანაც კათოლიკოსი ანტონ პირველი ახალი გარდაცვლილი იყო, სრულიად ახალგაზრდას 27 წლის ჭაბუკს მოუწია საქართველოს ეკლესიის მწყემსმთავრობის მძიმე ჯვარი ეტვირთა. წმინდა ანტონი 20 წელზე მეტხანს მართავდა საქართველოს ეკლესიას.
მძიმე წლები გამოიარა, მაგრამ მაინც მოახერხა უამრავი კეთილი საქმის აღსრულება. აღადგინა მტრისგან დარბეული ეკლესია-მონასტრები. საქართველოს მთიანეთში ქრისტიანობის განსამტკიცებლად მისიონერთა ჯგუფი გაგზავნა. წმინდა მწყემსმთავარი ზრუნავდა და მფარველობდა წინამორბედი პატრიარქის ანტონ პირველის მიერ გახსნილ სასულიერო სასწავლებლებს. აქტიურად მონაწილეობდა პოლიტიკურ ცხოვრებაშიც. დასავლეთ საქართველოს, ანუ აფხაზეთის საკათალიკოსოს მეთაურად სოლომონ მეორემ ამორჩია დოსითეოს ქუთათელი. ეს იყო ძალზე დიდი მაყვაძე ადამიანი, მისი მარჯვენა იყო ექვთიმე გენათელი. ანუ გელათის ეპისკოპოსი. იმდენად დიდი ადამიანები იყვნენ ესენი, რომ ჯერ კიდევ როცა ანტონ მეორე იყო კათალიკოსი, აი მაშინ მათ თქვეს დასავლეთ საქართველოში საეკლესიო კრებები მოიწვიეს და თქვეს, რომ საერთოდ უნდა გაერთიანდეს საქართველო და აღარ სიმერეთის სამეფო უნდა იყოს და არც ქართლი უნდა იყოს ერთიანი საქართველოს სახელმწიფო. და ჩამოვიდა დელეგაცია სწორედ დოსითეოს ქუთათელი და ექვთიმე გენათელის მეთაურობით. თხოვეს ერეკლე მეორეს, რომ ეს ჩვენ გადავწყვიტეთ დარბაზმა დაადგინა, რომ თქვენ უნდა იყოთ ჩვენი ხელმწიფე და ჩვენ აღარ გვინდა რომ ყავდეთ ჩვენი საკუთარი მეფე და თქვენ უნდა იყოთ, მაგრამ ეს ვერ მოხერხდა. მაგრამ რადგან ეს ვერ მოხერხდა, მაშინ თქვენს რომ ეკლესიურად მოდი ერთიანი იყოს, აღარ გვინდა დამოუკიდებელი ჩვენ, ესე იგი თავისთავადი აფხაზეთის ან იმერეთის საკათალიკოსო და ჩვენ ვცნობთ, რომ ანტონ მეორე არის ჩვენი პატრიარქი. ანუ მას ესე იგი დოსითეოს ქუთათელს წერეთელი იყო გვარად მიანიჭა სოლომონ მეორემ კათალიკოსობა, მაგრამ დოსითეოსმა უარი თქვა კათალიკოსობაზე, ანუ არ იკურთხა თავისი თავი, ანუ კათალიკოსად არ იკურთხა და თქვა, რომ ანტონ მეორე არის ჩვენი ზოგადი პატრიარქი. ეს იყო ძლიერი თავდადება. მეფე გიორგი მე-12-ის გარდაცვალების შემდეგ, სანამ რუსეთი ოფიციალურად გამოაცხადებდა ქართული სამეფოს გაუქმებას, ქვეყანა ქაოსმა მოიცვა. ეკლესია იყო ის ერთადერთი ძალა, რომელიც ცდილობდა დაემშვიდებინა გაურკვეველ მდგომარეობაში მყოფი ბატონიშვილები და საქართველოს შეურაცხყოფილი და მოტყუებული მოსახლეობა. რუსეთის ხელისუფლებამ 1802 წელს სიონში შეკრებილ ქართველებს ქართლ-კახეთის სამეფოს გაუქმების მანიფესტი წაუკითხა. ანტონ კათალიკოს კი უბრძანეს მეფის ერთგულებაზე დაეფიცებინა. რუს ჯარისკაცებს ალყა შემოერტყათ სიონის ტაძრისთვის. ბრძენი მწყემსმთავარი მოერიდა საქმის გართულებას და ხალხს სთხოვა რუსეთის ერთგულება ეღიარებინა. ძნელია წარმოდგენა, რას გრძნობდა მისი გული იმ წუთებში, როგორ უმძიმდა მისთვის ამ მიუღებელი ნაბიჯის გადადგმა. იცოდა, რომ რუსეთის ხელისუფალნი საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის გაუქმებას დააჩქარებდნენ, თუ აშკარად გამოხატავდა თავის პოზიციას. ფარულად კი გულშემატკივრობდა რუსეთის წინააღმდეგ მიმართულ ქართველი ხალხის ეროვნულ განმანთავისუფლებელ მოძრაობას. მას შემდეგ, რაც რუსეთმა პრაქტიკულად მოახდინა ანექსია ქართლ-კახეთის სამეფოსი, დაარღვია ხომ ტრაქტატის პირობები, აქ ჩამოსული მთავარმართებლები ეგრეთ წოდებულები ძალიან ხშირად ერეოდნენ საეკლესიო საქმეებში. ნუ ცხადია, მათ ჰქონდათ ალბათ მითითება პეტერბურგიდან, რომ ჩარეულიყვნენ საეკლესიო საქმეებში. ყოველ შემთხვევაში კნორინგი, პირველი მთავარმართებელი, ძალიან აქტიურად მოითხოვდა კათოლიკოს ანტონ მეორისგან დეტალურ ცნობებს საქართველოს საეკლესიო ვითარების შესახებ. რამდენი ეპარქია, ვინ არიან მღვდელმთავრები, რამდენი მონასტერია ამა თუ იმ ეპარქიაში, ვინ არიან მონასტერის წინამძღვრები, რამდენი საეკლესიო ყმა არსებობს, რამდენი საეკლესიო აზნაურია, რითი ცხოვრობენ მონასტერები, რა შემოსავალი აქვთ და რა მიწებს განკარგავენ. ძალიან აინტერესებდა ცხადია ის მფლობელობა, მიწათმფლობელობა მცხეთის საკათალიკოსოსი და ცალკე აღებული ეპარქიებისა და პერიოდულად ანტონი იძულებული იყო, რომ გაეცა პასუხი, მაგრამ რუსები არა მარტო ამას მოითხოვდნენ რუსეთის მმართველი წრეები, არამედ მათ მიზან მიმართულად ჰქონდათ პოლიტიკა არ გაემრავლებინათ საქართველოში მღვდელმთავრები. ანუ, როდესაც გარდაიცვლებოდა რომელიმე მღვდელმთავარი, რომელიმე ეპარქიის, იმ ეპარქიას უერთებდნენ მეზობელ ეპარქიას, ამით ცხადია მცირდებოდა ეპარქიების რაოდენობა.
ბუნებრივია ძალით დამორჩილებულ და მეფობა წართმეულ ქვეყანაში ეკლესიის დამოუკიდებლობას ვერ მოითმინდა რუსული იმპერია. ამიტომაც ცარიზმის მთავარი ამოცანა ავტოკეფალიის გაუქმება გახდა. ამაში მას ხელს უშლიდა საქართველოს კათალიკოს პატრიარქი. მაგის გარეშეც გაუქმდებოდა ალბათ საქართველოს საკათალიკოსო, იმიტომ რომ ეს ჩაფიქრებული იყო რუსეთის მთავრობის და სინოდის მიერ, მაგრამ რაღაცამ პრაქტიკულად დააჩქარა ეს პროცესი და ამაში საკმაოდ წვლილი მიუძღვის ორ ქართველ მღვდელმთავარს. ერთი ეს არის არსენ ტფილელი, რომელიც ბაგრატიონთა გვარის წარმომადგენელი იყო, თუმცა ნადიბაიძის გვარს ატარებდა და მეორე ეს არის ქსნის ერისთავთა წარმომადგენელი ვარლაამი, ამ დროისთვის ახტალის მიტროპოლიტი. თავარი, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, ბომბი ჩადებული იყო თვით გიორგიევსკის ტრაქტატში. მე შემიძლია ახლა თქვენ წაგიკითხოთ ეს პუნქტი დასამტკიცებლად უსაკუთრესისა მონარქისა კეთილნებობისა მისის უგანათლებულობისა მეფისადმი, ანუ ერეკლესადმი და ერთა მიმართ მისთა და უმეტესისა შეერთებისა რუსეთისა თანა ამათ ერთმორწმუნეთა ერთა თანა ინებეს მის იგი დიდებულებაი, ანუ იმპერატორი, ვითარმეთ კათალიკოსსა, ანუ უმთავრესა არქიეპისკოპოსსა მათსა, რათა აქ უნდეს ადგილი რიცხვთა შორის რუსეთისა მღვდელმთავართასა, მერვესა შინა ხარისხსა. უკვე ეს არის ავტოკეფალიაზე დიდი დარტყმა, რომ ის მერვე ხარისხის მღვდელმთავრად შედის რუსეთის სასულიერო პირების, რუსეთის იერარქების სიაში პრაქტიკულად. ესე იგი არს შემდგომად ტობოლსკისა. ესე იგი ტობოლსკის არქიეპისკოპოსის მერე მიუჩინეს ადგილი საქართველოს კათოლიკოს. და ყოვლად უმოწყალესობით მიუბოძეს მას ნიადაგ ტიტლოსა, ანუ მუდმივად ტიტლოსა, ტიტულს უწმიდესისა სინოდის ჩლენობისასა წევრის. ხოლო მართებისათვის საქართველოს ეკლესიისა, ანუ მართლობისთვის და მიწერ მოწერათასა, თუ ვითარ სათანადო ვარს რუსეთისა სინოდისადმი, ამისთვის უკვე დაიწერება სხვა არტიკლი. ანუ როგორი დამოკიდებულება ექნება სინოდს საქართველოს ეკლესიასთან და როგორ შევა ის მათთან პრაქტიკულად დაქვემდებარებაში, ამაზე ცალკე არტიკლი დაიწერება. ცალკე არტიკლი აღარ დაიწერა, საჭირო აღარ გახდა, იმიტომ რომ აი სწორედ ეს პუნქტი გამოიყენეს ალბათ რუსეთის მმართველმა წევრებმა როგორც სასულიერო, ასევე საერომ და მოახდინეს საქართველოს, როგორც ისინი ამბობდნენ, ეკლესიის რეორგანიზაცია, აქ საერგაზაქციის შექმნა, საკათალიკოსოს გაუქმება. მტერმა მიზნად დაისახა საქართველოს კათალიკოს პატრიარქი, რუსეთში გადაესახლებინა და ამ გზით იძულებით ჩამოეშორებინათ მისთვის პატრიარქობა. მიზნის მისაღწევად ყველანაირ უსამართლო და უმსგავსო ხერხს მიმართეს. საეკლესიო ქონების მითვისება დააბრალეს, სასულიერო პირების ხელდასხმა აუკრძალეს, გადაადგილებაც კი შეუზღუდეს მთავარ მართებელ ციციანოვის ნებართვის გარეშე. წმინდანს დაუპირისპირეს მოსყიდული, რუსული ორიენტაციის მქონე სასულიერო პირები, რომლებიც აღარ ემორჩილებოდნენ პატრიარქს და ეკლესიაში არეულობა და შფოთი შეჰქონდათ. იმდროინდელმა მთავარ მართებელმა ტორმასოვმა წმინდანს პოლიტიკური გამჭრიახობითა და მოჩვენებითი თანაგრძნობით ეკლესიის რეორგანიზაცია შესთავაზა. თან დაჰპირდა, რომ კათალიკოსის უფლებები შეუზღუდავი იქნებოდა. ამისთვის კი აუცილებელი იყო მისი რუსეთში გამგზავრება სინოდის სხდომაზე დასასრებად. ანტონმა იცოდა, რომ ის თუ წავიდოდა რუსეთში, ის უკან აღარ დაბრუნდებოდა და საქართველოს ეკლესიის ბედი პრაქტიკულად გადაწყვეტილი იყო რუსეთში და ცდილობდა, რომ როგორმე გადაედო რამდენჯერმე თავისი წასვლა. საბოლოო ჯამში უკვე ძალიან ისეთი მკაცრი ნოტა მიიღო რუსეთიდან და აქაურმა თვითმმართველებმაც დაჟინებული თხოვნით აიძულეს ანტონი, რომ მას 1810 წლის ნოემბერში დაეტოვებინა საქართველოს, მან ბოლო წირვა ჩაატარა სვეტიცხოველში და გაემგზავრა რუსეთში, საიდანაც ის აღარ დაბრუნებულა. 1811 წელს იმპერატორმა ორი აქტი შეადგინა. ერთი საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის გაუქმებას მოწმობდა, მეორე კი პატრიარქ ანტონს კათალიკოსის ტიტულს უნარჩუნებდა.
წმინდანს ჯილდოებიც უბოძეს და პენსიაც დაუნიშნეს, მაგრამ პატივაყრელი მწყემს მთავარი, რა თქმა უნდა, შეურაცხყოფილი იყო. მალე იგი მოსკოვში გადავიდა, სადაც ქართული სამეფო გვარის წარმომადგენლები ცხოვრობდნენ. თუმცა აქაც ვერ დაჰყო დიდხანს. ნაპოლეონის შემოსევის გამო იგი იძულებული გახდა ტამბოვისთვის შეეფარებინა თავი. აღარავის ახსოვდა ტანჯული პატრიარქი. დიდ გაჭირვებაში ცხოვრობდა. პენსიას მისი ამალის წევრები ხარჯავდნენ. ნაწილი თანხით კი კათალიკოსი ღარიბ ღატაკებს ეხმარებოდა. ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების გამო წმინდანმა სამშობლოში დაბრუნება ითხოვა, რაზეც უარი მიიღო. დასნეულებულმა ანტონ კათალიკოსმა სიცოცხლის ბოლო წლები ნიშნი-ნოვგოროდში გაატარა. აღსანიშნავია ადგილობრივი მოსახლეობის დიდი სიყვარული და პატივისცემა დევნილი პატრიარქისადმი. ფიზიკური გარეგნობით გამორჩეული ანტონ მეორე რუსი მხატვრების შთაგონების წყაროდაც იქცა. ანტონ მეორე კათალიკოსის ხსენება 3 იანვარსა და შეუთხო უფალგმეთს, რომ მისი სული იყოს მუდამ მეოხი წინაშე ღვთისა, რათა ქართველი ერი გამრავლდეს და გაძლიერდეს და გაემარჯვოს საქართველო. საქართველოს კათალიკოს პატრიარქი 1827 წლის 21 დეკემბერს გარდაიცვალა. იმდროინდელმა მთავარმართებელმა პასკევიჩმა მისი ნეშტის საქართველოში გადმოსვენებაზე უარი განაცხადა. სიცოცხლეში მრავალვნებულ ქართულ პატრიარქს არც სიკვდილის შემდეგ ღირსებია ქართული მიწა. არა და მისი უკანასკნელი სურვილი მხოლოდ ეს იყო.